კარგი რა. რა გაკარგი? ა ალი ბუხარი. აჰა, გურული ხა? ნიბა, გურული ვარ, ჭოხატაური. ოჰო. კარგია. მოი, იყიდე რაცხა, მოი, აცრივა ის. რაცხა? ხაროში. იყიდე რაცხას. იყიდე რაცხა. ო, კაი ბიჭი ხარ, იყიდე. დალამაზია. ები. აცხრიდე ტიჭე, იყიდე. ძრივა ხაროში, ძრივა. ქართულად, ქართულად. დიაბია, დიაბი. შენს გადაგიღო? აჰა ბატონო, შენს გადაგიღეთ. ნახეთ რა ლამაზია. აჰა, თქვენი სახელი? ვაჟა, რუბენიზე ლორია. უმაღლეს ზანათლები. მარა აგებზო არ ახლა. გეიხარე, გეიხარე, ვიდეო სადაულები ვარ. ჩოხატაური. ჩოხატაური, აი გორულები, რა გიმართლა, რა გასაგებია. გაიხარეთ თქვენც.